Zugdichi satqeo departamentis reindjeris David Sindelianisa da kontradazvervis ofitsris Paata Kardavas ojakhis tsevrema aktsia gamartes. Matsa da politsielebs shoris fizikuri dapirispireba mas shemdeg daiqo rats aktsiis monatsileebma natsionaluri mozdraobis Zugdidis ofishis shechra daapires. Isini Sindelianisa da Kardavas gauchinarebashi soret natsionalur mozdraobas adanashcheuleben da damnashaveebis dasjas itkhoven. Vilsam sakmeshi figurireps. Qolasi ganzi aravin ar darches. Qolas kanonis harglebshi sastika dashjas vitkhot. Pasofi ro gaqtes vilsam. Gamokta ra daimarta imas. Ai spa. Amito vart mosuli ro gavigurno. Მოგვიანებით დავით სინდელიანის მშობლები ზუგდიდის ნაციონალური მოძრაობის გამგებლობის კანდიდატს თენგიზ გუნავას შეხვდნენ. უსუსური და არამზადა პრემიერ-მინისტრი ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ეს გაჭირებული ადამიანები რაღაცნაირად პოლიტიკურ პროცესს დაუკავშიროს და მე როგორც გავარკვიე თვითონ ოჯახბას ოჯახს თავის გულის ტკივილი ბუნებრივია და ამის შემდეგ რომ ესენ რაღაცნაირად იყენებენ პოლიტიკურად არის სიბინძური. Nacionalur mozdraobashi ambobben, rom khelisupleba adamianebis pirat tragediyas sakutari miznebistvis iqenebs. Georgi Ghviniashvilis tkmit, Tsindelianisa da Kardavas shemtkhovashi 2012 tslis tsenari meordeba, rotsa kartulma otsnebam igi 10 tvis Barbare Rapaliantsis mqvelobashi daadanashaula. Giga Bokerias gantskhadebit ki Zugdichi ganvitarebul movlenebze pasukhsagebs piradat Irakli Gharibashvili. Dghevandelma khelisuplebam sruliad umizezot binzurat damabrala 10 თვის ბავშვის ბარბალე რაფალიანცის მკვლელობა. Ეს ჭირდებოდა დღევანდელ ხელისუფლებას იმისთვის, რომ იცოდა რომ გურჯაანის რაიონს მე ვიგებდი. დღეს, როდესაც ხელისუფლება ხედავს, რომ თენგო გუნავას აქვს ძალიან დიდი შანსი მოიგოს ზუგდიდის რაიონი, ზუსტად ანალოგიურად აბრალებს ბინძურად აბსურდულ დანაშაულს. მაშინ, როდესაც პროკურატურა და პოლიცია საერთოდ არ ახსენებს გუნავას გვარცხასახელს, პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი აგებს პასუხს იმაზე, რასაც დღეს ჩვენ ხედავთ ზუგდიდში, ამ ოჯახების ტრაგედიის აბსოლუტურად ცინიკურად უზნეოდ გამოყენებაზე, ამ ძალადობაზე, იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ მან დაადო ხელი საკუთარ პოლიტიკურ ოპონენტს პირდაპირ აბსოლუტურად უპასუხისგებლოდ, მაშინ როცა გამოძიებაშიც კი ფორმალურად საერთოდ არ ფიგურირებს გუნავას გვარი და ამით კიდე უფრო ნათელი გახადა რა მიზანს ემსახურება ეს ყველაფერი, რამოდენიმე დღით ადრე არჩევნებამდე. Nacionaluri mozdraobis tsevrebis braldebas martvel gundchi uarqopen da amboben rom isini qvelanair zaladobas emijnebian da sakutar mkhardamcherebs mouzodeben zaladobisgan tavi sheikavon. Me mesmis rom tsalkeuli mokhalakhebi gamokhataven tavis agressias nacionalur mozdraobis ina khelisuflebis zaromadgenlebis mimart mas, magram es maksimalurat unda gaumijnot khelisuflebis pozitsiisgan romelis ari zalem kapio da printsipuli rom chven სურსომ ქვეყანაში ჩატარდეს დემოკრატიული თავისუფალი არჩევნები, ჩვენ ვემიჯნებით ნებისმიერ ძალადობას და მეტიც მოუწოდებთ მათ შორის პირველ რიგში ჩვენ მხარდაჭერებს, რომ მაქსიმალურად თავი შეიკავონ ასეთი ქმედებებისაგან. დავით ცინდელიანის გაუჩინარების საქმეს შინაგან საქმეთა მინისტრმა შემზარავი და დემოკრატიული პროცესებისთვის შეუსაბა მოუწოდა. ჭიკაიძის თქმით, ყველა მსგავსი ქმედება გამოძიებული იქნება. შემოშფოთებელი არის ეს საქმე ჩვენ ქვეყნისთვის, ჩვენი მოსახლეობისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის, სახელმწიფო სტრუქტურის წარმოადგენლები არ უნდა ძალადობენ თავის მოქალაქეებზე და მით უმეტეს ასეთი სახით, ასეთი საშუალებით ძალიან მიუღებელი არის დემოკრატიული სახელმწიფოსთვის და ყველა ესეთ საქმე იქნება ბოლომდე მიყვანილი, გამოძიებული და ყველა შესაბამისად აგებს პასუხს გამოიცემაში. Satqeo departamentis metqeve reindjeris David Sindelianisa da tavdatsvis saministros dazvervis departamentis ofitsris Paata Kardavas gauchinarebis sakmeshi brali Abkhazetis kudis qopil upros Roman Shamatavas aks tsaqenebuli shinagan sakmeta saministrom orive sakme gaxsnilat gamoatskhada.